გამარჯობა მეგობრებო, დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. დღეს გვაქვს რამდენიმე ჩელენჯი. გადავწყვიტეთ, რომ ერთმანეთს მოვუწყოთ ჩელენჯები და ასევე წაგებული რას გააკეთებს მოვიფიქრებთ. გამარჯობა, მეც გეტყვით, არ წარმადგინა ჩემო მეუღლე, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი მიცნობთ, მე ვარ ბექა სლენდერა, დღეს ქეთის სტუმარი. გამოიწერეთ ქეთის არხი აუცილებლად, დაალაიქეთ ეს ვიდეო და კომენტარით პოზიტიური კომენტარები მოგვაყარეთ, თუ მოგეწონათ, რა თქმა უნდა, ეს ვიდეო და დავიღოთ. კიდე შემოგთავაზებთ რაღაც რაღაცებს, იდეები დაწერეთ მოკლედ კომენტარებში. დღეს TikTok ტრენდებს ვაკეთებთ, ორი TikTok ტრენდი გვექნება, რაღაცები მოკლედ ვნახა რა და მოდი გავაკეთეთო, მეთქი გავაკეთოთ, ბაზარი არ არის. ანუ მოვიტანეთ. რა არის ეგ რაღაც ტრენდი? პირველი ჩელენჯი არის ასეთი, ერთმანეთს ავურჩიეთ, თითო-თითო სასმელი, თითო-თითო ტკბილეული და თითო-თითო სნექი. ანუ მოკლედ რომ ვთქვათ, რა უყვარს ჩვენს მეორე ნახევარს, თუ სწორად გამოვიცანით, ეგ იქნება რა. ერთი სნექი, ერთი ტკბილეული და ერთი და აქ ტასო სასმელი. ყავს, იმიტომ რომ აქ ტასო ყავს, იმიტომ რომ დამტოვებელი არ არის არავინ. ცოტა ხანი ხელს შეგვიშლის. გავიჭირვოთ. გავიჭირვოთ როგორ მე მამა ნახე ყუთი. მეორე ტრენდი რაც შეეხება, იქნება ნახევარზე გაჭრაზე, ანუ ვინ უფრო სწორად გაჭრის ნახევრად რაღაც რაღაცეებს. გვექნება და სათითაოდ დავდებთ და ვნახოთ მიახლოებულად რომელი უფრო ახლოს იქნება. ანუ ფუ პოდკასტში ვნახეთ ჩვენც ეგ და ვიმეორებთ. კიდე ბევრი იღებს და მაგას. ხო და არაფერი ისეთი არ გვიყიდია, მოკლედ ჩვეულებრივი აითემებია, ყველაფერი ძალიან იაფიანია. დავიწყოთ რა, სასმელი. ჯერ არ დავიწყოთ. იცი რატო? ჯერ უნდა ვანახოთ როგორ ვიყიდეთ. გადავინაცვლოთ ახლა კარფურში და ვნახოთ თუ როგორ და რეები ვიყიდეთ. და რამდენჯერ შევხვდა ბექა? წავედით. აბა, მზადა ვართ. თუ გამოიცნობს ქალბატონი, ტასოს ვერ ვამშვიდებდი და აგერ ხერხი გამოვნახე. და აქედან რამე მოსწონს ნეტა? უი, მე ვიცი რაც მოსწონს. თან რამდენიმენაირი მოსწონს. მოკლედ, ავარჩიე ფისტა, იმიტომ რომ ძალიან უყვარს. ეს ვიცი რომ უყვარს. ეხა სასმელი და სნექი. ჩიფსი მინდა რომ ვუყიდო, მაგრამ აუ ძალიან დიდი არჩევანია. რა გავაკეთო? მოდი მე ქულებს დავიწერ და ორნაირს ავიღებ. ერთი ეს მოსწონს, უეჭველი. დამიჭირე მამა. მამა, დედას ერთი ფანტა ხომ მოსწონს უეჭველი. ფანტაც უყვარს, ესე რომ ფანტაც ავიღოთ. ფანტა არის. მატმის ტვინი და ფანტა მამა დამიჭირე. აუ რა ვუყიდო? მოდი კაი ჯერ ლუდზე მივალ და მერე ავარჩევ ამებს. ეხა ვეძებ ლუდის სექციას, იმიტომ რომ ვიცი რომ ლუდი უყვარს. უი, აქ ყოფილა ან ახლოს. ლუდი, ლუდი, ლუდი. იპოვე. რომელი ავიღო? რომელი ავიღო? რომელი სვამს ხოლმე? ბექას უყვარს შავი ლომი. მე მგონი სწორად ავარჩიე, იმედია რომელიმეს მაინც გავარტყავ. კალათაში ჩავალაგებ, თორე რო დამინახავს მიხვდება. თან წეღან რამდენჯერმე შემხვდა უკვე. ყოჩაღ მამა, სასმელები გვაქვს, ეხა სნექი გვინდა. აი სნექი უეჭველი ვიცი რაც მოეწონება ქეთის, მაგრამ ეს არ მაცდის ე. ე მაიმუნი. ტკბილეულზე ბონუს ქულები მექნება უეჭველი, ძალიან ევასება მარშმელოუ, ესე რომ ეს იყოს. დამაცადე ტასო. ბონუსად აი ესეც მოეწონება, ასე რომ ბარნის ავიღებ, ოღონდ აი ამას ერთს. ეგ არის ჩავაგდეთ მამა. და რა თქმა უნდა მზე სულ მზეა, ქეთისთვის საყვარელი სნეკი არის ეს. მაგრა ევასება. ტკბილეულზე არ ვიცი რა ვქნა, იმიტომ რომ დიდად ტკბილეულს არ ჭამს. აჰა, ყველაზე მეტი სნიკერსი უნდა ჭამოს და აი ხა ვფიქრობ სნიკერსი ვუყიდო თუ ჩიფსი ვუყიდო ისევ, იმიტომ რომ ჩიფსი უფრო ჭამს მაგის საყვარელი საწმენო ეგ არის. მოდი, კაი, ერთ სნიკერსს ავიღებ და ჩიფსაც ავიღებ. აუ, მე მგონი ლეისის ბარბექიუ უნდა ავიღო. რა გავაკეთო? აუ, ეს ხო არ უყვარს ლეისი. მოდი, ამას ავიღებ, მაგრამ არ ვარ დარწმუნებული. წამო, გადავიხადოთ სანამ შემხვდნენ ისევ და მერე დაურეკოთ, რომ უკვე მზად ვარ მე. ასე გამოიყურება ჩემი კალათა. ორი ცალი ლუდი, ჩიფსი, ეს და სნიკერსი. იმედია რომელიმეს გავარტყავ. სასმელში ხო შედის ესეც ხო და? მაგრა უყვარს ეს იმენა ჰეინიკენი. ჩიფსებს ჩემს ერთად ყველას ჭამს, მაგრამ მე მგონი რომ ეს უფრო მოეწონება. ასე ვფიქრობ. იმედი არ შემეშლება. ე ჩიფსებზე უკვე არ ვარ დარწმუნებული. აუ და მე მგონი ტკბილებში უყვარს მილკას შოკოლადის, ეგეც უნდა ავიღო უეჭველი, всё, ეგ არის. ერთიც მილკა კონკრეტულად აი ეს. ეგ არის. ტასო მოვიშორეთ შუაგზაში, იმიტომ რომ ხელს მიშლიდა. მოვიშორე რა, დედამისს დავბრუნე. ისე რომ არ ნახა რასაც პირობ, რა თქმა უნდა. მე მოვჭი, წავედით. არ მოხვიდი აქ. არ მოხვიდი აქ. მთელი გზა გამოვიარეთ მაღაზიიდან, არ უყურებთ ერთმანეთის ნაყიდ რაღაცებს. მე ჩავდე უკან, მან ჩადო წინ, რომ არ დავინახოთ ერთმანეთის, ასე რომ ნახოთ აბა, მეც მაინტერესებს რა მიყიდე. მე მგონი ვერ მეც ეგრე მგონია. არ ვიცი. აი ამან არ დაგვაცადა, აი ამან, აი ამან. შეხედე ერთი რა. გავაჩერე. გაიბურდგნა სულ თან. მეორე ჩელენჯის რაღაცების საყიდლად გავედით, ეგ არის. ამას აღარ გადავიღებთ. წევიდით. ძალიან საინტერესო შოპინგი გამოვიდა, დამეთანხმებით, არ დაგვაცადა ტასომ, მაგრამ მაინც ვიშოპინგეთ და პატარ-პატარა რაღაცები უყიდეთ ერთმანეთს. ბექას ყავდა ტასო და ძალიან მაინტერესებს როგორი ვივაჭრა. ტასოსთან ერთად ძალიან მაგარი იყო, ბოლოს შენ მოგაჩეჩი, ასე რომ. კაი, რითი დავიწყოთ? დავიწყოთ სასმელით. დავიწყოთ სასმელით. 1 2 3 სასმელი. მიდი. 1 2 3. ვაი, მე ორი წელი მიყიდე. ორი წელი გიყიდე. ესე იგი, ქეთის საყვარელი სასმელი ლუცრაც შეეხება, ანუ ალკოჰოლურს არის ჰეინეკენი და ეს არის ბოდიში რა ტასო რა, აჰა. ეს არის ფანტა, რომელიც ძალიან უყვარს, ყოველთვის ფანტას იღებს, კოკაკოლას შანსი არა, არ სვავს. კი დალევს, მაგრამ ფანტა ურჩევნია. მე ლუდი რომელი უყვარს, არ ვიცი, იმიტომ რომ ძალიან ბევრს ყიდულობს ხოლმე ხშირად და შავი ლომი შავი ლომი მიყვარს. შავი ლომი მიყვარს. და ერთ პერიოდს ამას სვავდა ხოლმე რა. კაი, ეხლა სნექები. მოდი ჩემთან. მუა. გამოვიცანი? კი, გამოვიცანი. შენც გამოვიცანი. გამოვიცანი? ჰეინეკენი უყვარს თან. ამას მერე დავლევ. იმენა ჰეინეკენი უყვარს ამას. სნეკები? სნეკებში შედის ჯერ არატკბილი, ხო? ხო. კაი. ანუ სნექი რა, მისაყოლებელი როგორც. მისაყოლებელი, ხო. კაი. 1 2 3. აუ, რა კარგი ხარ! ბაზარი არა. მზესუმზირა და პრინგლსი. ჩიფსი, ანუ ეს დიდი არ მიყიდია, ეს პატარა მიყიდე, ბიუჯეტი არ არის. რა თქმა უნდა, ტალღოვანი ძალიან მიყვარს და აი ეს ხალხო! აი ეს ფისტა. ლუდთან ძალიან მაგარია. ეს ძალიან ბევრი ვფიქრე, ანუ სხვა რაღაცებსაც რო ყიდულობ ხოლმე, არ ვიცოდი რომელი უნდა ამეღო და მერე ისევ ჯერ ლუდზე წავედი და მერე ისევ მოვბრუნდი ჩიფსებთან. მე ჯერ ფანტა ვიყიდე ტასოსთან ერთად. არაფერი არ ჩამოვიგდო ძალიან ხო. ეს არ ვიცი გემოვებდა იმ შემთხვევაში თუ არა, მაგრამ ეს ვიცოდი რომ ზუსტად უყვარდა. ძალიან მიყვარს თან. ნახვამდის. ნახვამდის. და რა დარჩა, ტკბილი ხო? ვაპატიეთ, სასმელი, ძალიან მიყვარს ატმისწვენი. ამენ. რამდენი რაღაცა მოვყიდე. რაო მამა? ეს არ მოყვა საწვრუპი? პარკში დარჩა. მე დავლევ ხო, კაი. აი ესაც მოვიდა აი მას ნახე. რა გინდა აბა მამა რა მიგ? აი ეს მიეცი. აი მამა ნახე. ვაი. 1 2 2 და 3. 3 და კაი, მოდი ჯერ შენ. სნიკერსი ძალიან მიყვარს სნიკერსი ყავასთან. ძალიან მიყვარს ყავასთან. და ეს მარშმელოუ ძალიან მიყვარს ქეთის. ასევე რო გავიცანი ძალიან ბევრს ყიდულობდი ამას ახლა ამ ბოლოს აღარ ვყიდულობ რატომღაც. ნახე ეგრევე გახსნა. შოკოლადი პლიტკა და ბარნი. მამა. მამა. რავი, შემაფასე. გამოვიცანი ყველაფერი? მე მგონი ჩიფსები ვერ გამოვიცანი, თუ ვთქვი რომ ჩიფსებს ვერ გამოვიცნობ მეთქი. ნუ ჩიფსი კიდე რა იყო ჩიფსთან? ჩიფსთან. ნუ მზესუმზირა გამოვიცნო, იმიტომ რომ მზესუმზირა მიყვარს. მაგრამ მაგასაც ვჭამ ეხლა საყვარელი ჩიფსი არ მაქვს ეხლა სიმართლე რო გითხრა, ანუ დიდად შემიჭკას უფრო ვჭამ ხოლმე. და შენ ერთად ყველაფერს ვჭამ ჩიფსის. კი, მე კიდე ყველანაირ ჩიფსს ვჭამ, მაგრამ ტალღოვანს განსაკუთრებულად და ფისტა ნომერი 1, ძმაო, მისაყოლებელი. კაი, ეს იყო პირველი ჩელენჯი, გამოვიცანით, ალბათ არ დაინგრა ჩვენი ოჯახი, იმიტომ რომ საერთოდ არ მიცნობდა რაღაცა. ჯერჯერობით ტასოც მშვიდადაა ასე თუ ისე პლუს მინუს გვაცდის. გადავიდეთ 50-50 ჩელენჯზე. და გამოვა ძალიან სასაცილო, იმიტომ რომ მე ვერაფერს ვერ გავყვებ შუაზე. მე კიდე ძალიან კარგად გავყვებ, ასე მგონია. მეგობრებო, გადავედით მეორე ჩელენჯზე. აქ გვაქვს ტკბილი ულები და ტკბილი ულოლო. დასაკმელი. ჯავსო თუ ეჭველი. ესენი უნდა გავჭრეთ შუაზე, დავდოთ სასწორზე და ვისიც უფრო ახლო ის იქნება, იქნება გამარჯვებული. ახლოს იქნება რასთან 50%-თან? ანუ ერთმანეთთან რა დავუშვათ რომ გაჭრე ეს თუ არის 65, ესეც 65 უნდა იყოს, ან უფრო ახლოს უნდა იყოს. ხო, ნუ 50% უნდა იყოს ორივე და ძალიან დიდი სხვაობა არ უნდა იყოს. გასაგებია. კაი, მიდი. მაგრამ ერთი სნიკერსი გვაქვს. არა, ორი გვაქვს. ორი გვაქვს. ყველაფერი გვაქვს ორ-ორი მოკლედ. ჯერ შენ დაიწყე გაჭერა. კაი, ჯერ მე გავჭრე. ფუნთუშა ქიშმიშით და შოკოლადით. კაია. დღეს ბევრი ტკბილი მაქვს ყავისთვის. იმედიც მაქვს. მე დიეტას დაიძინებს, იმედია. დიეტას მარღვევინებენ მე. მე მზადა ვარ. უკვე ნახე არასწორად ვჭრი. რა გინდა? ამაცა. აი ნახეთ. ა მიდი ახლა. მაინც ერთი წამი დამაცა. თუ დაადე დანა უკვე არ მაინტერესებს. აი ეგ დაადე დანა და ის არ ვიცი. მე კარტანა მესტა და ისინი არ ვიცი მე. აი. აი. ცოტა კაი დანა რო ამეღო კაი იქნებოდა, მაგრამ. всё, ეგ არის. დარწმუნებული ვარ, რომ აუ ძალიან ცოტა მგონი. აჰა, აი ესა ჩემი შედეგი. გააკეთე შენც, მიდი. არ მინდა. გააკეთე მიდი შენც, მიდი რომ დამცინი აქ. აუ, რამე აუ რთული ყოფილა. მართლა, რა მალე გადაწყვიტე? იმიტომ რომ ვიცი რომ მაინც ავცდები და აზრი არ აქვს. აჰა, აი. ანუ არაპროპორციული არის, სიმეტრიული საერთოდ არ არის, ეს უნდა გაარტყა მართლა. ავწონოთ თუ ჯერ ყველა დავწეროთ? შენ, არა, ყველა დავწეროთ ჯერ შენ. ავწონოთ, კაი. აგ ესა სწორი. და ვხედავთ, 8 წერია, ხო, ციფრები? კი, 0. ერთი ნაწილი არის 74 გრამი. 79 ცოტა, ცოტა. რამდენია განსხვავება? 5 5 გრამი. კაი. ხო. მათემატიკაში კარგი ტიპი ვარ მე. 5 გრამი მაქვს განსხვავება. ეხა შენ. მიდი. 86, აი სად დამერხა? 86? 79. უფ, 7 გრამით ასდი ძმა, ხო? 13? არა, ერთი წამი. აი, ნუ ცდილობ რომ დააკლო! მოიცა? ეჯი. მოვიგე. მოიგე არა ის. და ამაში მე მოვიგე, всё. დავა, შემდეგი. ეს არის კოტლეტი. საქონლის კოტლეტი. აუ, ასეც ასიმეტრიულია, რა გავიგო? აი, მიდი, აბა, უცებ, მიდი, ეგ ახარ, კარგი ხარ, მიდი. ის კი არ გაითვალისწინა, რომ შუაში წაწვეტებულია, კაი. ჩემი ჯერია, მოიცა, ჯერ მე. ეხა უყურე როგორ უნდა გაეჭრა. აი, ესე უნდა გაეჭრა. მაგას გავაკეთებ. აჰა, ეგ არის, всё, გავჭერი, აუ, ჩემს ცოტა იქით არის. დავიწყო? 48. აუ, ამაშიც მომიგე, იმიტომ ზუსტად გაჭერი. 44. 4 გრამი, 4 გრამს იმენა ზედვაზი ვარ. 48. 48, მერე? 45. 3 გრამი. საავალ? გადავიდეთ ნამცხვარზე. როგორ გავჭრა ეხლა, ასე თუ ასე? აი ხა ფილოსოფიურად რატო ძმა, მაინც. გაჭერი შუაზე. აი ხო, აი ნახე. აი ამას აკეთებს, ამას აკეთებს აპარატი, ასე რომ მეც აპარატივით უნდა ვიფიქრო. აი ესე იყოს. მე მზადა ვარ. აუ რა მხელაზე ავცდი, ჩემი კაი, ეხა დავაკვირდი. მოაკვიჩე? არა. ელოდები. რამდენია? არ ვიცი, მიდი ჯერ გაჭერი. ბევრი არ უნდა იფიქრო. საკეთე. კაი. კაი, მოიცა. აი, კარგი ესცენა გაქვს ხო? არა, ნახე არ არის. ხო, საბა? მოიცა, აბა მე. თითქოს. 85. 89. რატო გავუტრაქე ამ 4 გრამს? 88. 88. 87! ღადაობ 1 გრამი? რანაირად? ანუ ხო გითხრა არ იფიქრო და გაჭერი თქო. აი არ დაგაფიქრებ მე შენ უყურე ამას. და და სნიკერსი. აი სნიკერსი ყველაზე იზი იქნება ჩემი აზრით. აიღე. აუ. ვაიმე როგორ აცდა. რა არის ეგ? თან რო ცდილობს რომ გაასტოლოს. გამოიწი. ნუ შვები არ შეიძლება ე. ჩეთერობს თან. ეხა ნახე მე რა ვქნა საერთოდ. მე ესე გავჭრი, არ მაინტერესებს. აი უყურე. შეხედე. გაანებე თავი. ე, რაღაცებს ჩალიჩობს აქ. აბა ესე რატო ჭრი? რა მნიშვნელობა აქვს როგორ გაჭრს? არა აქვს ვაფშე. მთავარია ის იყოს ხო ტოლი. დაანებე თავი. აა მეთქი. აჰა. ეგ არის, всё, მე გავჭერი. ჩემი იქნება ყველაზე ახლო. ეხა ნახე. კაი, კალიბრაცია. გეთანხმები მამა. არა, შენ მოიგე. ხო. ამ კოტლეტში? შენ მოიგე მგონი. მე ვაგებ და ეგ არის. კაი, მე ვიგებ. 24 გრამი. ეს თუ 50 გრამია, სულ მაგრა ახლოს ვარ. 26 უნდა იყოს ეს მაშინ. 27, 2 გრამი. მე დავაგებ. 5, 6, 7, 3 გრამი. მეც რა მაგარი ვარ, მათემატიკ. 28. მაინც ჯერ დავარესეტო ერთი წამი. დავარესეტე უკვე. აა, დარესეტე. ხო, არ მოაკვიჩე ცოტა. აი რა ეტყობა, რაღაც მოკვეთში მიდის. კაი, მიდი. მაბრალებს. 27 დაჟე. იგივე იქნება, შენც იგივე იქნება წეს. თუ ერთი და იგივეა ყველა. და 26? ღადაობ? მაინც. აუ, ამან ჩეთერობაა. 27 და 26-ია. ხო, 27 26. მითხარი. მომიგო? ანუ ეხა უყურე. ანუ შენ მეუბნებოდი რომ ვერ მოგიგებ, ხო? ამას გავჭრი და ისევ სწორად დავდებ და ნახე კიდე. სწორი ვიქნები. მიდი აბა, 53, მიდი. ეს თავის ლაპარაკობს. და 42. გამარებე თავი, ვიღაცა ვერ ჭრიდა მგონი რა. გამარებე და მე კოტლეტი შევჭამო. შენ ქენი. ეს გაჭერი, აბა კიდე ახლიდან. არ მინდა. მიდი. არ მინდა. მოკლედ მეგობრებო, ეს იყო ჩვენი ჩელენჯი. მოვიგე. არა, ფრედ დამთავრდა. მოკლედ მეგობრებო, დასრულდა ჩვენი ჩელენჯი. მე მოვიგე და დავამტკიცე კიდევ, იმიტომ რომ გაჭრიდი, გავჭერი და კიდე ახლო-ახლოს გავჭერი. და ბექამ წააგო 45 ბუქნი. ეხლა? ხო. ტასო დამეხმარები? შენ რა კაი გოგო ხარ რომ დაგვაცადე ვიდეოს გადაღება, ჰა? აქვე რო გავაკეთო? 1 2 2 3 4 5 არ ქნა. მადლობა მეგობრებო, ვინც უყურეთ ჩემ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ ჩემი არხი, დალაიქეთ ჩემი ვიდეო და დამიწერეთ კომენტარებში მოგეწონათ თუ არა ეს ჩელენჯი და გადავიღოთ თუ არა სხვა ჩელენჯები ბექასთან ერთად. ახლა მყავს 930 გამომწერი და მინდა რომ ავიდე 1000 გამომწერზე და იმედი მაქვს რომ ძალიან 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 მალე ავალ. მიყვარხართ, კარგად იყავით!।